სკვათ ხელოვნება გიყვარს მაგალითად და ბალეტი. უნდა იცოდეთ აუცილებლად რომ 27 თებერვალი 2 და 3 მარტი, აი ამ მიმართულებით შეგიძლიათ დაგეგმოთ, იმიტომ რომ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე საბალეტო დასი კრეინის ბალეტ ლაურენციას ზამყვანი სოლისტები ნუცა ჩეკურაშვილი, ნინო სამადაშვილი, იონენ ტაკანო და ფილიპ ფედულოვი შეასრულებენ დღეს ჩვენი სტუმარია ნინო სამადაშვილი, რომელსაც მივესალმებით ის უკვე შემოგვიერთდა და სტუდიაში ძალიან ისეთი ისტორიული სპექტაკლია ხომ ასეა, რომელიც ლეგენდარულ ადამიანებთან არის დაკავშირებული, როგორც არის ბახტანგ ჭაბუკიანი მაგალითად, ხო, ამ სპექტაკლის პრემიერა ჩვენ ვიცით რომ 99 წელს შედგა, შემდეგ კი აი 48-ში უკვე ჩვენ სცენაზე დაიდგა. ეს რაღაც დამატებით პასუხისმგებლობას მატებს, თქვა თქვენს მუშაობას და მზადებას ამ დადგმისთვის. პირველად როდეს 99 წელს პეტერბურგში მან დადგა ეს ბალეტი, შეასრულა ნატალია დუძინსკაიასთან ერთად. შემდეგ უკვე 48 წელს საქართველოში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ვერა წიგნაძესთან ერთად, რომელიც ლეგენდა, არაჩვეულებრივი, განსაკუთრებული ლაურენცია იყო, ის გამოირჩეოდა და 79 წელს უკვე განაახლა მან და უკვე ჩვენი რეპეტიტორები ახლა ვინც გადმოგვცემს თავიანთ გამოცდილებას, ისინი ცეკვავენ ალბატონი მითაიშვილი, სვეტლანა გოჩიაშვილი, ირინა ჯანდიერი, მარინა ალექსიძე და რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, რომ რაღაცნაირად გავაგრძელოთ მათი კვალი. ტექნიკურად რთულია. გამოირჩევა ტექნიკურად და ვახტანგ ჭაბუკიანი მინდა გითხრათ, ძალიან კარგი კოორდინაციით გამოირჩეოდა, ის ვირტუოზი იყო რა თქმა უნდა თავისი საქმის და სწორედ ეს არის, რომ ისინი გადმოგვცემენ მის პატარა ხრიკებს, გასაღებებს, რომ ეს ტექნიკა ამავდროულად მაყურებლისთვის ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ ქონდეს პატარა გასაღებები, რომ ეს მარტივად. ნინო, პირველ რიგში მე მინდა დაგიდასწოროთ ჩემი გასაოცარი დამოკიდებულება და პატივისცემა თქვენ შემოქმედების მიმართ და ზოგადად ლაურენცია გნებავთ როლი რო ვახსენოთ ესე ცხრის ხარო ამით დაიწყო თანამედროვე ქართული თეატრი უკვე კოტე მარჯანიშვილმა 20-იან წლებში ერთ-ერთი პირველი სპექტაკლი რაც დადგა და ლაურენს ლოპე დე ვეგას ფუენტე უხენა ესე ერთად და თამარა ჭავჭავაძე თამაშობდა ლაურენსიას და აი თამარა ჭავჭავაძის ბიოგრაფიაში ეს უკვე ერთ-ერთი განსაკუთრებული როლი ვერა წინაძის მოკლედ ვინ შეეხო ლაურენსიას ყველას კარიერა რაღაც განსაკუთრებულად დაიწყო ქალბატონ ნინოს იცეკვა მე მგონი რომ არა სამწუხაროდ არ შეუსრულებია ეს მაგრამ აი თქვენთვის რა სუხისგებლობაა და აი როგორ ფიქრობთ ახლა რა იქნება თქვენს რეპერტუარში ეს ის პირველად როდესაც მე ლაურენცია მომცეს როდესაც დავინახე ჩემი სახელდაბარი ძალიან გამიკვირდა იმიტომ რომ სკოლის პერიოდიდან ასე აღმოაჩინეთ რომ თქვენ უნდა ითამაშოთ და სკოლის პერიოდში ყველა ბალერინას აკრათ ქონდა თავისი ოცნების როლები რომლებიც უნდათ რომ შეასრულონ ჩემი საყვარელი პარტია ლაურენცი არ იყო სიმართლე გითხრათ არც წარმომედგინა ამას თუ შევძრებდი და პირველად რო დავინახე ძალიან გამიკვირდა მაგრამ რეპეტიტორთან ერთად ლან გოჩიაშულთან ერთად რომის ძალიან დიდი მაგრამ რატო გეგონათ რომ თქვა თავიდან ვერ შევასრულებდი იმიტომ რომ მე ჩემი თავი ჩემი შინაგანი სამყარო უფრო ლირიული ბალერინა ვარ მე წარმომიყვარდა ჟიზელი რომეო და ჯულიეტა შემდეგ უკვე გედების თმა და დონ კიხოტი მაგრამ ეს იყო აი უფრო ფიქრობდი რომ შემდეგ უნდა შემასრულებინა და ლაურენსის რეპეტიცია როდესაც დაიწყე ნელ-ნელა აღმოვაჩინე რომ თურმე შიგნით სამყარო აღმოჩნდა ჩემში ეს იმიტომ რომ ის არის თავიდან კლუცი გამომწევი და შემდეგ როგორი მიამბოხე რომელმაც აჯანყება მოაწყო და ესეთი ძალიან ძლიერი ქალი რომელმაც ეს ყველაფერი მოახდინა. ყველა ამ როლს არ მოგცემდნენ რომ არ ქონდეთ თქვენი იმედი და თქვენი ტალანტი და ისე. ალბათ მათ უფრო ადრე დაინახეს ეს ჩემში ვიდრე მე გრძნობდი და სრულიად ეხა ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბალეტია და ინტენსიურად მიდის ალბათ ხომ მზადება. აი დაახლოებით რამდენ საათს გიწევთ აი ხლა როდესაც თქვათ პირველად უნდა იცეკოთ თქვენ აი ეს ახალი პარტია. 17 წელს ქალბატონმა თქვენ შემთხვევაში შევასრულე უკვე პრემიერა 2015 წელს ხონდა, სხვა შორის შემდეგ უკვე ძალიან დიდი მადლიერი ვაქვს ალბათონ ნინოს, იმიტომ რომ მინსკშიც გამიშვა ამ პარტიის შესასრულებლად, რადგან მათაც აქვს ზუსტად იგივე რედაქცია, რაც ქალბატონი. თუმცა როგორც ამბობენ, ეს არის ყველაზე ახლოს იმ ქორეოგრაფიასთან, რაც იყო წინა საუკუნეში ვახტანგ ჭაბუკიანის. შეეცადა რომ დაახლოებით ყველაზე მეტად მიახლოებულიყო ფიქო, რადგან ბატონმა ნუკრი მაღალაშვილმაც დადგა ეს და ქალბატონი ლალი კანდელაკი ასრულებდა ლაურენციას, მე როდესაც პირველ ნახე დიახ ლაურენცია ეს იყო მაშინ როდესაც სრულიად შოკში ვიყავი და ეს ვერსია უფრო მიახლოებული არის ბატონი ვახტანგის ანუ ისევ დავობრუნდით პირველ რედაქციას რაც იყო ხომ დიახ დიახ ეს არ არის უფრო რთული ვიდრე ვთქვათ თანამედროვე ტექნიკა ან თანამედროვე ქორეოგრაფია რომელიც თქვენი სხეულისთვის ბევრად უფრო ბუნებრივია
Ratkma unda, qualaprit aris rtuli, teknikuratats aris rtuli, rogorc amushne ais khrikebi, ragatsa gansakutrebuli midgoma khonda titeuli nakhtomis mimartats ki, romolsats ekhla stilobeno chvenes gvasstalon, imetoro ar aris es ubraud klassikuri chvenasats kholodgurat khvetsavt. Da is dramaturgiuli mkhare, romolsats emotsiurdia unda ganvitare. Unda shevzlot ro shevasrulot. Da is ra teknikuri khrikebi, ise daminteresti akhla vaqti kamdianis teknikuri khrikebi. Vitsit ro unda akhtes motsekvale. Akhtes, magram ай им ахтомас ვერ გააკეთებ კარგად თუ არ მიხვედი ახტომამდე ის არ განავითარე როგორც საჭიროა და იმას განსაკუთრებული სიმქონა ასევე არის მეორე აქტის უკვე ქორწილის სცენაში განსაკუთრებული ერთი ტრიალი რომელიც ძალიან კარგი კოორდინაცია უნდა ქონდეს ის თუ ვერ გააკეთებ დიდხანს გრძელდება და არ არის სტანდარტული ფუეტა სხვა თუ შემი პედაგოგი მუდმივად ამაზე ცოტა მეკამათება ხოლმე რომ დონ კიხოტი ხო გააკეთე ფუეტა და აქ უნდა გააკეთო ისეთი ტრიალი რომელიც აქ არის დადგმული იმიტომ რომ ქონდა ხოლმე ცოტა წინააღმდეგობა რომ ფუეტა მინდა გავაკეთო ფუეტა და არა ის მეუბნებოდა როგორც არის დადგმული და ამერწმუნა ესე ჯობია იმიტომ რომ ეს არის ლაურენცია და იმისგან განსხვავებული იქნება შენი სპექტაკლი საბოლოოდ კი და მითხარდა ესე იგი მე სულ ამბობ რომ ბალეტში თუ გინდა რაღაცა დამზუსტებელი კომისია არსებობდეს ციური დიხამიძე უნდა შეიყვანო იმიტომ რომ ყველა მოძრაობა თითის ნიუანსი არ უსწორს ყველა ქორეოგრაფიის და ამიტომ სანამ არის ქალბატონი ციური და ის არაჩვეულებრივი პედაგოგები თვითონაც შექმნეს საბალეტო ისტორია რა თქმა უნდა ქალბატონი რალია მითაიშვილი ძალიან ბედნიერი ვარო ერთი რეპეტიცია მქონდა მასთან და ის ამბობენ რომ სამწუხაროდ შანაწერები არ არსებობს მათი სპექტაკლების და ამბობენ რომ ძალიან კარგი ლაურენცია იყო გამორჩეული და აი მასთან ერთი დღეც კი ჩემთვის უკვე ძალიან ბევრი რაღაცა მასწავლა იმიტომ რომ ჩემი პედაგოგი სხვა თვალით მიყურებს იმან სხვა დეტალი შეიძლება დაინახოს ქალბატონმა რალიამ სხვა რაღაცა დაინახა და ეს ჩვენთვის მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა და კიდე მაქვს სურვილი რომ რაც შეიძლება მეტთან მქონდეს შეხება რომ უფრო მეტი ვისწავლო ფათაშოს აი სახალხო არტისტები ქალბატონი რალიამ თაიშვილი ირნეჯანდიერი ეს გული მწყდება რომ რაღაცა ისე არ არიან ეს ადამიანები დაფასებული საზოგადოების მხრიდან როგორც იმსახურებენ იმიტომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი მათზე იდგა და მათ კოლეგებზე საბალეტო დასესწრაფებო რა თქმა უნდა და საერთოდ მე ცოტათი გული მწყდება იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში რატომღაც ნაკლებად უთმობენ ამას დროს იმიტომ რომ ჩვენი რეალურად თეატრი ძალიან კარგ დონეზეა და ეს მართლა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო ანანიაშვილს რომ კარგი დასიკავთ ამ დონეზე მსოფლიო დონის დასიკოს სულ ცოტა ხნის წინ ნაგეთხაც ჩამოვედით კიევიდან გასტროლზე ვიყავით სადაც ქონდა თანამედროვე ბალეტები წაღებული და სრულიად დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია იქ და ძალიან კარგი გამოხმაურება ქონდა დღემდე წერენ და ერთი სპექტაკლის შემდეგ ხმა გავრცელეს რომ აუცილებლად წაადი აი რა გამოაჩვენა ყველაზე მეტად თქვა აი რა არის სავიზიტო ბარათი თქვა ჩვენი დასის ქართული ჩვენი დასის სავიზიტო ტექნიკა ემოცია არ ვიცი ყველაფერი ერთად და ჩვენი თეატრის დიდი პლუსი ეს არის რომ გვაქვს ძალიან კარგი რეპერტუარი არის მრავალფეროვანი როგორც შეგვიძლია ვიცეკოთ ლაურენცია გედის კლასიკაც ხო თანამედროვე რაც აღებული ქონდა ირჟი კილიანი მედი ვალესკი რომელიც სრულიად ფეხში შველავთ ცეკვავდით ჩვენთვისაც ეს როგორც მოცეკვავებისთვის ძალიან თავიდან უცნაური იყო იმიტომ რომ მიჩვეულოთ პუანტებში ცეკვას და უცებ ფეხში შველავთ რომელი ჯობია ფეხშველა თანამედროვე ბალეტი თუ ის კლასიკა რომელიც ყველანი მე მაგალითად ყველაფერი ერთნაირად მიყვარს ძალიან დიდ სიამონებას ვიღებ კლასიკის ცეკვის დროს და თანამედროვე ალბათ სულ სხვადასხვა სირთულეა და სულ სხვადასხვა მდგომარეობას საჭიროებს საოცნებო როლი გააკეთე აი თქვი რომ არისო ჩემი საყვარელი როლიო აღნიშნეთ ხო აი ლაურენცია მაგალითად და არ წარმომედგინა თუ თქვა ამ ეტაპზე შევასრულებდი გააკეთე ხო რაღაც ისეთი აი პროგრამა მინიმუმი ან მაქსიმუმი რაც წარმოგიდგენია ეს ხა ჩვენ თეატრში რაც არის ყველა წამყვანი პარტია მაქვს უკვე შესრულებული ესე მოხდა არა მაგრამ აი სპექტაკლები რაც ჩვენთან არ არის თქვა ძალიან დიდი რეპერტუარი გვაქვს მაგრამ ძალიან დიდი სიამონებით ვიცეკოდი ბაიადერაში ნიკიას რომელიც ერთ-ერთი ჩემი საოცნებო პარტიაა. ესე ჯერ პატარა ხართ, პატარა ბრძანდებით დარწმუნებულიო რომ ეს ყველაფერი ჯერ კიდევ ნანიკო, აი როგორ ჩვენ საუბრობთ წინა თაობის მოცეკვავებზე, მე დარწმუნებულიო რომ თქვენ თაობაზეც ესე ისაუბრებენ, იმიტომ რომ თქვენ ჩეკურაშვილი სურმა ჩემ სტუდენტი ყო და სუბევნოდ ნუმოყა ლექციაზე წადი იცეკვე. გამოყოლაში სტუდენტი იყო და რა და ასე წარმატებებს გისურვებთ და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ და ჩვენ მამაყობთ რო
ქვენისთანა ინდივიდებით განამსახურებით. ასე რომ ველოდებით მაყურებლებს 27-ში, 2-ში და 3-ში. და ასევე 10 და 9 მარტს უკვე გალა კონცერტი გვექნება, სადაც მსოფლიო დონის მოცეკვავები ჩამოდიან და ჩვენთვის ეს მათთან ერთად სპექტაკლებზე წარდგენა გალა კონცერტი იქნება. აჰა, გალა კონცერტი. სხვადასხვა სპექტაკლებიდან პატარა პადედეებს ვიცეკვავთ და ასევე ისინიც შეასრულებენ ჩვენთვის ესეც ძალიან დიდი ბედნიერებაა და მართლა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონინოს, რომ ამის საშუალება გვაქვს და ვითარდებით და ძალიან გამეხარდება თუ ჩვენი ქვეყანა მეტად იქნება ამითი დაინტერესება. პრობლემა რაც არის საბალეტო მიმართულებით, ესეც უნდა აღვნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული კრიტიკა, უნდა იწერებოდეს რეცენზიები ამ კუთხით, ძალიან დიდი პრობლემაა და ეს ჩვენი განვითარებისთვისაც კი. მე ერთი შემთხვევა მქონდა, რომ ბელო მინსკში როდესაც ვიყავი აი ჩემ გედების ტბაზე დაწერეს კრიტიკა და პირველად როდესაც წავიკითხე კარგი კრიტიკა მივხვდი, რომ თურმე იმის შემდეგ ჩემში რაღაცა გარდატეხაც მოხდა, იმიტომ რომ ძალიან კარგი კრიტიკა. Ну, დადები. დადებითი კრიტიკა. არა აქვს მნიშვნელობა. კრიტიკა რამე რო დაიწეროს ეს ზრდის პროფესიონალს. ჩვენ დაწეს იყოს ესეთი მწვავე და არა აქვს მნიშვნელობა მართლა. კარგ კრიტიკას დაწერენ თუ მწვავეს თუ როგორს, უბრალოდ როდესაც კითხოთ, ანუ ადამიანები უბრალოდ არ მოდიან სპექტაკლზე, რომ ცოტა ხანი დრო გაატარონ და წავიდნენ ისინი ინტერესდებიან, ხო, ან ტელეფონში არიან. სკროლვა. ისინი ინტერესდებიან და ამის შემდეგ მართლა ჩემში ამ შემთხვევაში ხომ ძალიან დიდი გარდატეხა მოაქვს. ძნელი წერო ბალეტზე. მაგრამ ვებდი მართლა რომ ყოფილიყო დღეს მაგალითად კიევში დაწერეს ასევე კარგი სტატია. Ну და ძალიან სასიამოვნოა ეს მართლა. ნამდვილად სასიამოვნოა და მე ისიც მიხარია რომ ჩვენი ოპერა გვანებიურებს და სპექტაკლებს მუდმივად გვთავაზობს ახალ ახალს. მოკლედ წარმატება მინდა გისურვოთ როგორც თქვენ ასევე თქვენს დასთა